მოგესალმებით, როგორ ხართ? ყველას ბედნიერებას და ჯანმრთელობას გისურვებთ. რაღაცა ცოტა დამძიმებული ვარ ამ სიტუაციიდან გამომდინარე, ქვეყანაში არსებული ჩვენი პატრიარქის თემებიდან გამომდინარე და ცოტა უენერგიოდაც ვარ ეს დღეები და ამიტომ დიდად საჯარო გაშლავს არ ვწერ, ამიტომ არ გაგიკვირდეთ საჯარო გაშლა ჩავწეროთ სახელწოდებით სამყაროს მესიჯი ამ წამს რა არის თქვენთვის, რაც თქვენ აუცილებლად უნდა იცოდეთ ამ კონკრეტულ მომენტში. მედიტაციური სიმშვიდე. თქვენ გჭირდებათ მედიტაციური სიმშვიდე, რომელიც თითქოს კარგახანია დაკარგული გაქვთ, მაგრამ არა მარტო დაკარგული გაქვთ, არამედ საკუთარ სულიერებასაც ეიბრძვით, შინაგან მდგომარეობასაც ეიბრძვით. თითქოს გჭირდებათ სიმშვიდე, ცოტა ხანი განმარტოვება საკუთარ თვალთან ჩაღრმავება, საკუთარ სიღრმეებში ყოფნა. გჭირდებათ ახალი შესაძლებლობების ძიება, სადაც აუცილებლად იპოვით იმას, რაც აუცილებლად გაინტერესებთ, რომ იპოვოთ შესაძლებლობების მხრივ. დამივარდა არკანი. და იცით როგორი მესიჯი მოდის, რომ თითქოს უნდა მოусმინოთ სამყაროს ხმებს და შეგრძნებებს, რომ შემდეგ უკვე იქ იყოთ. სადაც აი მწვერვალია და ის მწვერვალი, რომელიც ახლა მირაჟივით გეჩვენებათ, აუცილებლად მიაღწევთ და რაღაცნაირად თქვენს ჰარმონიას მოიტანს. ჰარმონია არის ის მშვენიერება, რომელიც მელოდიურად ჭირდება თქვენს ურთიერთობას. და აი ამ მწვერვალზე თქვენ საყვარელ ადამიანთან ერთად ხედავთ სამყარო, უბრალოდ მანამდე სიმშვიდე და მეტი რაღაცნაირი ნაკლები სტრესი საკუთარ თავსთან შეგრძნებებს. ეს აუცილებლად უნდა იცოდეთ და გაითვალისწინეთ, რადგან თქვენი თავისთვის თუ არ განახორციელებთ რაღაცა მნიშვნელოვანს, რაღაცა ძალიან მაგარს, ემოციურად აუცილებლად ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს ყველაფერი თქვენ თავთან განახორციელოთ და თქვენ თავთან შეკრათ და ერთი მიმართულება მისცეთ. მადლობა ყურადღებისთვის. ასევე მინდა გთხოვოთ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ამბავი, პოდკასტი ჩავწერე, უკვე დავიწყე, პოდკასტი 31, ასე ქვია ჩემს პოდკასტს და შეგიძლიათ რომ YouTube-ზე ნახოთ პოდკასტი 31 და უყუროთ ჩემს გადაცემას, ძალიან დამასაფორთებთ, ძალიან გვერდში დამიდგებით, უბრალოდ იმით, რომ უყურებთ ჩემს გადაცემას, ჩემს პოდკასტს და ჩემთვის мотиваცია იქნება, თუ დამიკომენტარებთ, თქვენს უკავშირებს ჩემს YouTube არხს. ძალიან დიდი მადლობა წინასწარ, მადლობა იმისთვის, რომ მუდმივად ხართ ჩემს გვერდით, ჩემს ენერგიებში, მუდმივად არის თქვენი ეს პატივისცემა, სიყვარული, ერთიანობა, თანაგანცდა, რომ თქვენ ჩემს გვერდით ხართ და ეს ძალიან ბევრს ნიშნავს ჩემთვის და მართლა მთელი გულით გემოძლიერებით, ამიტომ გთხოვთ, რომ YouTube-ზეც პოდკასტი 31 მოძებნოთ, თუ ჩემთვის რაღაცა ბედნიერების მოგრა გაგიხარდებათ და ჩემი გახარება და ძალიან მნიშვნელოვანია თუ ამას ჩემთვის გააკეთებთ. მადლობა ყურადღებისთვის.